Al bucătă, ne? Da, mă, ce? Da, Dragin, ar bucătă, ne? Bara, las, Mihai, bravo, s-a mai spart asura, diga, haba, mi-e zâmbe. Ce-i nargire, bravo? Am mai interesat, sunt marcanis numărul, s-a tot uitat. Ce e, ca ce-a gândit, omaga, s-a tot da gândit, Da mere gaige brari e. Na tu icerta, mai. Ai tu tu ra, romel mankanis numers icerta. Ai dai gaqoleba. She ra ichi ro icerta. Aba da mintkiche ro icerta. Icerta. Modi ra, zedmetebs nuqa laparako. Dagimturav. Martla dagimturav. Seriozulad. Vici, kho. Khoda ta akhviet ekla akedes uqolanma. Ახლ ახლ მოდი შავი ვარ შეიძლება ვერ აიღოს ისინი რა არა თუ მოხვედით მეთქი რატო იქ არ ხარ და მოდი აქ ცხოვრობ და გამოვედი თქვენ მოხვედით აი და მოხვედით ყველანი ვარ აქ და ვისმენთ რა ხდება საზღვარი ხომ არ არის ამ ჯიჯიკი ჩარგვიანი ჩვენთვის ბევრს არაფერს ნიშნავს უბრალოდ ჩვენ ვართ ხალხი და გვაინტერესებს რა ხდება თორე ჩარგვიანი იქნება და ბაგრატიონი ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს Ușa, ofta. Așa dar am ușa, bun mișoari, dar da momțos ეს ხოვრება. Ძალიან შენიურად. კი, მომწონს. აი, ხა მამაკაცები საუბრობენ აბსოლუტ გულახდილად, ძალიან კარგი. ურთიერთობა შედგა. ძალიან გულწრფელი საუბარი იყო, ძალიან უკმაყოფილოა ხალხი, წარმოუდგენობით არბაში ცხოვრობენ. Და შემდეგ აქ რამოდენიმე ქალბატონმა მოიყარა თავი, რამ, აი, 4 ქალი. Radicalurat სხვა რამეს ამბობდნენ კამერის წინ და რადიკალურად სხვა რამეზე საუბრობდნენ როგორც კი კამერა მიდიოდა. ეს იყო ისეთ ნიშანდობლივი. როგორ შეიძლება ესე მოეყრო საკუთარ ხალხს? რა გაჭირდება? სარწყალწყალი არ აღვაქვს. დასარწყალი არ აღვაქვს. ზები ბავშვები წუმპეში ცურობენ. სხვა რამ. ბასებს უმატებენ. პენსიებს 15 მოცე დაგვიმატებენ. ეგარ თაფასი მიყვეთ. Mă rog, ce-ar atunci?